მაგიდასთან შედან სეზონის საუკეთესო მოთამაშეები. დადგა კულმინაციური მომენტი. საკმაოდ რთულია ამ ეტაპზე დასახელება. ძალიან მიჭირს. სხვანაირად ვერ გადავრჩებით. ძალიან ცუდად არის პატიოსნების საქმე. ნებოსნები ძალიან მაგრა თამაშობენ. იღბიანების ყედან ერთმანეთის გვერდზე. არ ვარ ნამდვილად იღბოსანი. საფინალო მაგიდას ტოვებს. უკვე ვართ ფინალში. აქ შესწომის დაშვების უფლება არ გვაქვს. ბოდიში სხვაგან წავედი. ერთი შეცდომა დაუშვით. საღამო მშვიდობის ძვირფასო ტელემაყურებლებო. თქვენ უყურებთ სოციალურ დედუქციურ ყველაზე რეიტინგულ სამაგიდო თამაშს ნიღბების ღამე. საკმაოდ გრძელი და დრამატული სეზონის ბოლოს დადგა კულმინაციური მომენტი, როცა უნდა მივესალმო ფინალურ მაგიდას. საფინალო მაგიდამდე გქონდა 9 ეპიზოდი და ყველა ეპიზოდიდან ის ერთი საუკეთესო მოთამაშე გადმოვიდა დღევანდელ თამაშზე, რაც იმას ნიშნავს, რომ დღეს მაგიდასთან შედან სეზონის საუკეთესო მოთამაშეები. მაშასე საფინალო მაგიდის წევრები არიან. პირველი ეპიზოდის საუკეთესო მოთამაშე ლევან სუხიტაშვილი. ლევან შეგიძლია მოიხსნა მიესალმო მაყურებელს. მერვე ეპიზოდის საუკეთესო მოთამაშე ზაკ მირიანაშვილი. მესამე ეპიზოდის საუკეთესო მოთამაშე ავთო გვასალია. მეშვიდე ეპიზოდის საუკეთესო მოთამაშე მადონა კოიძე. მოგესალმებით. მეხუთე ეპიზოდის საუკეთესო მოთამაშე თაკო ფხაკაძე. მოგესალმებით. მეორე ეპიზოდის საუკეთესო მოთამაშე თიკა ჯამბურია. მოგესალმებით. მეექვსე ეპიზოდის საუკეთესო მოთამაშე მარიამ მაისურაძე. მოგესალმებით. მეცხრე ეპიზოდის საუკეთესო მოთამაშე თაკო გაჩეჩილაძე. და მეოთხე ეპიზოდის საუკეთესო მოთამაშე გიორგი გაგლოევი. ყველამ შეგიძლიათ მოიხსნათ ნიღბები. კიდევ ერთხელ გავიმეორებ წესებს. მაგიდასთან შეხართ 2 გუნდი, 7 პატიოსანი და 2 ნიღაბს ამოფარებული მოქალაქე. პატიოსლანმა მოქალაქეებმა უნდა ამოიცნოთ ნიღბიანები და დაატოვებინოთ თამაში. ხოლო ნიღბიანებმა თავის მხრივ ყველაფერი უნდა იღონოთ თავის გადასარჩენად. თამაში დაწყებულია უკვე, რადგან გაიმართა ფარული კენჭისყრა და ყველამ თქვენი როლი იცით. არ ვიცით ჩვენ და არ იცის მაყურებელმა. ყველა მოთამაშეს საუბრისთვის მიეცემა 1 წუთი აკონტროლეთ დრო, რადგან თუ 1 წუთს გადააცილებთ ან სხვას ჩაერთვებით საუბარში, მიიღებთ გაფრთხილებას, ხოლო მეოთხე გაფრთხილების შემთხვევაში გამოეთიშებით თამაშს. სულმალი გაიხსნება თამაში. თავისუფალი 1 წუთი ახლა არის დრო, როცა შეგიძლიათ რომ ყველამ ერთად ისაუბროთ. თავისუფალი წუთი ჩაირთვა. მოგესალმებით. მოგესალმებით. საინტერესო არის. ასე რომ მაგას მოგიწევთ ცოტა დაკვირვებით და ფრთხილად ვითამაშოთ. არა, ეხა ფინალი რო არის. მაფიოზები ეგრევე ამბობენ, ვინ არის მაფიოზი. პირდაპირ შეგიძლიათ თქვათ. ესეთი წესი არის. ესეთი წესი. ვინ გააგზავნა? მივესალმები ამ წესს. ძალიან მიხარია ფინალში თქვენთან ერთად თამაში. ჩემთვის დიდი პატივია გამარჯვებულ მოთამაშეებთან ერთად შდომა და თამაში და რა ვიცი, მე ვფიქრობ, რომ დღეს ამჯერად არ ვიცი, გამართლება თუ არა, მაგრამ ვფიქრობ, რომ პატიოსანი მოქალაქეები გაიმარჯვებენ. ტიტანების შერკინება იწყება, ხო? მე ვიტყოდი რომ ყველაზე სანახაობრივი შოუ უნდა იყოს დღეს. იქნება. გავერთოთ, ვითამაშოთ, ვისიამოვნოთ და მეგობრებად დავრჩეთ. შვენიერი. საერთოდ 1 წუთი ამოიწურა, იწყება პირველი წრე და პირველ წრეს გახსნის ნომერი პირველი. პირველი ნომრის 1 წუთი. დრო. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ყოველთვის რთულია, როცა ხარ ნიღბის ქვეშ მითამაშია მანამდეც და დიდი პასუხისმგებლობაა. ამიტომ დღეს მე ძალიან მსუბუქად ვარ, როგორც წინა თამაშზე, იმიტომ რომ ვარ პატიოსანი მოქალაქე.
და გარდა ამისა, აგვზივართ ყველანი ფინალისტები ჩვენი მაგიდის საუკეთესო მოთამაშეები და ყველას გვაქვს გამოვლილი რაღაც გამოცდილება შესაბამისად გვაქვს. აქედან გამომდინარე, მაინც მოგიწოდებთ დაკვირვებით, რომ არ შევცდეთ, იმიტომ რომ წინა თამაში, მაგალითად, კონკრეტულად ჩემს თამაშზე 2 ძალიან ფატალური შეცდომა იყო, რომელიც არ უნდა დაგვეშვა. ყურადღებით ვიყვეთ, მე ერთი ადამიანის რაღაცა წინა ესე იყო, მოიხსნა თუ არა, მაშინ რაღაცა ისეთი დავინახე და ეხლაც რაღაცა ისეთი დავინახე. შესაბამისად, მე ზუსტად რა თქმა უნდა არავის არაფერი არ ვიცით, მაგრამ მე მყავს ჩემი ერთი ადამიანი, ვისაც შემიძლია კიდევ გავაგრძელო დაკვირვება. ასე რომ, პატიოსანო მოქალაქეებო, გისურვებთ არა, ეხლა არ არის დასახელების. მადლობა, დროა მოიწურა. თუ შეიძლებოდა ეხლა. დროა მოიწურა. არ ვიცი. შეძლებით შეიძლებოდა, კი ბატონო. 2 ნომრის 1 წუთი, გთხოვთ. მოგესალმებით. კიდევ ერთხელ ძალიან მიხარია, რომ ამ მნიშვნელოვან მაგიდასთან მომიწია თქვენთან ერთად ჯდომა. პასუხისმგებლობა ძალიან დიდია, თუმცა პირველი ნომრისგან განსხვავებით მე ჯერ არაფერი საეჭვო არ აღმომიჩენია არავისში, რომ ვინმეზე ვთქვა და რაღაც გამოვთქვა ჩემი ვარაუდი. თუმცა იმ ხელად წრეა, რომ მე შეიძლება ვინანო, რომ თავიდანვე რატო არაფერი არ ვთქვი, მაგრამ ესე უარგუმენტოდ ვინმეზე რაღაც ეჭვის მიტანეს, ჯობია რომ თავი შევიკავო, გისურვოთ წარმატება და მგონია რომ კარგი თამაში იქნება. მადლობა 2 ნომერს. 3 ნომერს მოусმინოთ, 3 ნომრის 1 წუთი. მოგესალმებით, მიხარია გულწრფელად რომ ამ შემადგენლობასთან ერთად ვარ და გამიკვირდა რომ ფინალისტის სტატუსი მე რგო წილად, იმიტომ რომ პირველ თამაში პატიოსანი მოქალაქე ვიყავი და საკმაოდ ადრე დავტოვე, მაგრამ მიხარია რომ კიდევ ერთხელ მეძლევა შანსი ამ მაგიდასთან ყოფნის და იმედი მაქვს რომ საინტერესო თამაში იქნება ჩემთვისაც, ყველა მონაწილისთვის და გულწრფელად წარმატებებს გისურვებთ ყველას. მადლობა 3 ნომერს. 4 ნომრის 1 წუთი, გთხოვთ. სამწუხაროდ დიდი გამოცდილება არ მაქვს თამაშის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ძალიან აზარტული ვარ და ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ თამაში იყოს საინტერესო და იმისთვის, რომ პატიოსანმა მოქალაქეებმა გავიმარჯვოთ და ძალიან ფრთხილი ვიქნები, იმიტომ რომ პირველ ნომერს ვეთანხმები, ძალიან ხშირია, რომ არასწორად მიგვაქვს ეჭვი რაღაც არასწორ მოძრაობის გამო და შეიძლება თამაში არასწორად წავიდეს. ამიტომ ფრთხილად ვიყოთ და ყველას გამარჯვებას გისურვებთ, რა თქმა უნდა, პატიოსან მოქალაქეებს. მადლობა. 5 ნომერს მოусმინოთ, 5 ნომრის 1 წუთი. მოგესალმებით, მეც ძალიან მოხარული ვარ, რომ თქვენთან ერთად თამაშობ. ნამდვილად ძალიან თავისუფლად თამაშობ, განსხვავებით პირველი თამაშისგან, იმიტომ რომ ვარ პატიოსანი მოქალაქე, ადვილი არის ამ შემთხვევაში, არ ხარ დაძაბული, ესე მგონია, მე ყოველ შემთხვევაში ესეთი განცდა მაქვს. მომხვდა რამოდენიმე საეჭვო ელემენტი, აი რაღაც მოძრაობა, მაგრამ შეიძლება მომეჩვენა, იმიტომ რომ იმ ადამიანებს ესე კარგად არ ვიცნობ და მეც დავაკვირდები რა როგორ განვითარდება მოვლენები. თუმცა ჩემი რაღაცა ვერსია უკვე მაქვს თითქოს. მადლობა. 6 ნომერს უსმენთ. 6 ნომრის 1 წუთი. ყველას. პირველ რიგში ძალიან მიხარია, რომ თქვენთან ერთად ვარ და ძალიან მიხარია, რომ საუკეთესო მოთამაშეებში მოვხვდი. მაქვს საკმაოდ ისეთი კარგი ინტუიცია, დაკვირვებული თვალი, მეც მაქვს უკვე რაღაც ეჭვები სიმართლე რომ გითხრათ, მაგრამ ჯერ მაინც რადგან პირველი წრე არის, თავს შევიკავებ, კარგად დაგაკვირდებით და შემდეგ უკვე ჩემს პოზიციებსაც კარგად დავაფიქსირებ. მადლობა. 7 ნომრის 1 წუთი. მოგესალმებით, პირველ რიგში მიხარია რომ ამ მაგიდის წევრი ვარ. ეჭვები რა თქმა უნდა მეც მაქვს, თუმცა არ მინდა რომ შეცდომაში შევიდეთ. ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემთვის რაც იქნება, ეს არის რომ ერთმანეთი ვიპოვოთ მოქალაქეებმა, იმიტომ რომ გონია რომ ყველაზე მთავარი სტრატეგია ამ თამაშის ის არის, რომ ჩვენი რიცხობრივი უპირატესობა ამ შემთხვევაში გამოვიყენოთ. მიუხედავად იმისა, რომ რაღაც ეჭვები მოძრაობებით მეც შეიძლება გამჩნერო და ამ ეტაპზე ალბათ რთულია ვინმეზე ხელის დადება, მაგრამ შემდეგ წრეზე შეიძლება უკვე მყავდეს ჩემი კანდიდატი. მადლობა. 8 ნომერი. ნომერი 8. სალამი ყველას, მე უკვე მე-13 ვარ. და მინდა აღვნიშნო ის ფაქტი, რომ ძალიან დამღლელია, მიუხედავად იმისა, რომ ერთი შეხედვით შეიძლება ჩანს, რომ თამაშია და უბრალოდ ზიხარ მაგიდასთან. საკმაოდ დამღლელია, მაგრამ ძალიან საინტერესო. მიხარია კიდევ ერთხელ ფინალში რომ ვარ, ეს ჩემთვის დიდი პატივია.
ვარიანტები და ეჭვები ჯერჯერობით მართლა არ გამაჩნია, იმიტომ რომ ესე მალე ვერ მივიღებ რაღაც დასკვნებს. უბრალოდ ძალიან მოხარული ვიქნები, რომ პატიოსანმა მოქალაქეებმა გავემარჯვოთ. მადლობა. მადლობა 8 ნომერს. 9 ნომერს მოусმინოთ. სალამი მეგობრებო, მოგესალმებით. ყველას გაკვირდებოდით, რა თქმა უნდა. სიმართლე რო გითხრათ, მე არავის არანაირი ეჭვი არ მაქვს ახლა. ვერანაირად ვერ მექნება, რა თქმა უნდა. მაგრამ იმეც ვიტოვებ, პატიოსანი მოქალაქეები მოვიგებთ და ალბათ პირველი ან მეორე წრე თუ რაც ქვია რა, მე უფრო გამოკვეთილად გვეცოდინება ვინ შეიძლება იყოს ნიღბოსანი. მე ერთს ვისურვებ, რომ რადგან საფინალო არის, როგორც ეკადრება, ისეთი კარგი შოუ და გადაცემა მოკლედ გამოგვივიდეს და იმედია კარგად და ისე აზრიანად ვითამაშოთ. კიდევ ერთხელ წარმატებები პატიოსან ნიღბოსნებს. მადლობა. ჩვენი წრე იყო. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ახლა დაბნელდება, ყველა ვიფარებთ ნიღაბს. ახლა იქნება ღამე, სადაც ნიღბიანები გაიცნობენ ერთმანეთს და ნიღბიანები გადაწყვეტენ თუ რომელმა მოთამაშემ უნდა დატოვოს თამაში. შესაბამისად ნიღბიანები გადაწყვეტენ იმას თუ რომელი მოთამაშე იქნება მეორე სეზონის პირველ ეპიზოდში. მაშასე მაქსიმალურად ფრთხილად ძალიან ჩუმად მხოლოდ ის ორი ნიღბოსანი იხსნის ნიღაბს და ეცნობა ერთმანეთს და გვანიშნებენ თუ რომელ მოთამაშეს დაატოვებინებენ მაგიდას. გეტყვით რომ გამარჯვებულ გუნდს ვულეუსგან გადაეცემა საჩუქრები და რუსთავი ორისგან გადაეცემა სოლიდური ფულადი პრიზი. ვნახოთ ვინ ვის ჩამოხსნის ნიღაბს, ახლა კი ნათდება ყველა ვიხსნით ნიღაბს და ერთ-ერთი თქვენგანი დატოვებს თამაშს. საფინალო მაგიდას ტოვებს ნომერი ნომერი 9. 9 ნომრის 30 წამი ბოლო სიტყვა. აი, სახელის გატეხვა, თავის გატეხვა გერჩინოსო. იცი რა იყო მაფიოზი? რომ მე ვიყავი მაფიოზი? მე მეკონა. ნიღბოსანს გულისხმობდი. ნიღბოსანი, მე მეკონა. ხო, სამწუხაროდ არ ვიყავი. ნუ მე მაქვს დაახლოებით ეჭვი. შემიძლია დავტოვო 8 წუთი წამი დამრჩა. ვფიქრობ, რომ ეს უფრო აი იქითა ფლანგის მოთამაშეები შეიძლება იყვნენ ერთ-ერთი მაინც ყოველ შემთხვევაში. მადლობა, დრო ამოიწურა 9 ნომერს ვემშვიდობებით, გავაცილოთ, დიდი მადლობა. დიდი მადლობა. მაშასე თამაში გრძელდება, ჩვენ ვაგრძელებთ თამაშს, თქვენ ახლა მოგეცემათ საერთო 1 წუთი, სადაც ყველას შეგიძლიათ თქვენი აზრის დაფიქსირება. საერთო 1 წუთი. დრო. სიმართლე რო გითხრა, მეც რატომღაც ისეთი სუსტად დაიწყო მეგონა. და თან შოუსთვისაც მე მგონი ძალიან ცუდია, რომ ესე მალე გამოეთიშა, იმიტომ რომ ისე იმოქმედებდა, რომ ძალიან კარგად იქონია, რომ შოუს გაკეთება. ხომ მისი მონაცემიდან გამომდინარე. ხო, ტაქტიკას თან ფაქტია, რომ ვერ შეთანხმდნენ, იმიტომ რომ ძალიან დაყონდა ესა რა ქვია. ვერ შეთანხმდნენ ნიღბიანები 9 ნომერზე. ეთყობა სხვადასხვა ვერსია ქონდა და აბსოლუტურად ლოგიკას არ ექვემდებარება 9 ნომრის თამაშია პირველი ყოველთვის ჭირს არჩევა, იმიტომ რომ რენდომ უნდა გააგდო ვიღაცა და ამ შემთხვევაში ხო, მაგრამ მაინც აი მგონია რომ არ გამოიყურებოდა ისეთ მოთამაშეთ, რომ პირველი გააგდეს რეზო ბლიაძე საერთოდ არაფერ შუაში რო არ იყო. ამ შემთხვევაშიც ჩემთვისაც ტაქტიკა მგონია რომ იმიტომ გააგდეს რომ ვერ შეთანხმდნენ ერთმანეთში სხვადასხვა ვერსია იყო და იმიტომ გააგდეს იმიტომ რომ ლოგიკურად არაფრით არ უნდა საერთო წუთი ამოიწურა. იწყება მეორე წრე, როცა შეგიძლიათ დაასახელოთ უკვე თქვენი კანდიდატები. მეორე წრეს გახსნის ნომერი 2, 2 ნომრის 1 წუთი. ხო. ძალიან უცნაურია და მგონია რომ ესეც სიმპტომატურია, რომ რაღაცნაირად გზების ასარევად იყო პირველი ნომრის დასახელება, რომ აზრთა სხვადასხვაობა გამოეწვია.
მე იმაზე კომენტარს არ გავაკეთებ, რო თქვა, რომ აქეთ ფლანგზეო, თვლი რომ არ იმსახურებს ეს ციტატა რაიმე რეაქციის მოცემას, თუმცა ჩემთვის ყველაზე მთავარი არის ის, რომ ისევ არ მაქვს ვინმეზე რაიმე კონკრეტული ჩამოყალიბებული აზრი და რთულია, ეხა იმიტომ რომ თან ისევ მე ვიწყებ ამ შემთხვევაში და თუ არავის არ ვასახელებ, უფრო მეტი შანსია, რომ ჩემთვის თამაში უფრო ისე წავიდეს. მაგრამ საეჭვო მაინც ამ დრომდე არაფერი არ შემინიშნავს და არავის გზე კონკრეტულად ეჭვს არ გამოვთქვა მომენტად. კანდიდატურა არ გყავთ როგორც ვარ? არა. გასაგებია. დაასრულეთ? კი. მადლობა. 3 ნომრის 1 წუთი. ხო, არ ვიცი, მეც როგორც კი მოვიხსენით ნიღაბი და გავიგეთ, რომ მე-9 ნომერმა დატოვა თამაში, ვაკვირდებოდი სხვების რეაქციებს, რომ დამეჭირა რამე რეაქცია, მაგრამ რეალურად ძალიან რთული არის ახლა ამ საფინალო თამაში ვინმე დაიჭირო, ასე ვთქვათ, ამ ემოციებით, იმიტომ რომ რეალურად ყველა არის პროფესიონალი. ასე რომ ვფიქრობ, რომ რთული მისია გვაქვს პატიოსან მოქალაქეებს, რომ გამოვავლინოთ ნიღბიანები. არ ვიცი, თუ გვიწევს დასახელება, რაღაც ჩემი ეჭვი შემიძლია გამოვთქვა ვინმეზე და შემდეგ გადავწყვიტოთ. ყველაზე მეტად არ ვიცი, ვფიქრობ, რომ არის ნომერი 6. ნომერი 6-ის კანდიდატურა მიღებულია. შეგახსენებთ, რომ ამ წრის შემდეგ იქნება წილისყრა, კენჭისყრა და სწორედ თქვენი ხმებით გადაწყდება თუ ვინ დატოვებს საფინალო მაგიდას. 4 ნომერს უნდა მოусმინოთ, 4 ნომრის 1 წუთი. მართლა ძალიან რთულია, თან ადგილია ისეთი, რომ ყოველას მიმიკას და ყოველას რეაქციას ვერ უყურებ. კარგად, აი 9 ნომერს აი იმ ადგილზე რომ ვიჯექი, ბევრად მარტივი იყო თამაში, იმიტომ რომ ყოველას ვაკონტროლებდი. და აქედან სამწუხაროდ ამ წუთში ვერსია არანაირი არ მაქვს, იმიტომ რომ აი მართლა არ ვიცი და დაბნეული ვარ, მაგრამ იმედია თანდათან რაღაც აზრამდე ჩამოყალიბდები და ჩემ პოზიციასაც გავიცხრილოთ პატიოს. ნუ გავიცხრილებ, აი ეგ ყველაზე მთავარია, კი რა თქმა უნდა, თუმცა აი ემოციურად იმდენად აი ვნერვიულობ და ვიღლები საერთოდ თამაში, რომ გული დამწყდება რა თქმა უნდა თუ დავტოვებ თამაშს, მაგრამ ნუ აი პატიოსან ადამიანს ნამდვილად პატიოსან მოქალაქეს დაკარგავთ ჩემი სახით. თქვენი კანდიდატურა? ჩემი კანდიდატურა არა მაქვს სამწუხაროდ ამ წუთში. კი ბატონო, რჩება მხოლოდ 6 ნომრის კანდიდატურა. მადლობა. 5 ნომერს მოусმინოთ, 5 ნომრის 1 წუთი. საკმაოდ რთულია ამ ეტაპზე დასახელება. თავიდან მქონდა თითქოს თიკას არ ვეთანხმები, რატომღაც რომ შეიძლება თიკა იყოს მაფიოზი. უფრო რატომღაც მგონია ნიღბოსანს გულისხმობთ. ბოდიში, ნიღბოსანი, უფრო რატომღაც მგონია 7 ნომერი. ოღონ არ ვიცი რატო. შეიძლება ვცდები, მაგრამ არ მგონია, იმიტომ რომ თავიდან შესავალ სიტყვაში თქვა, რომ რაღაცა ისეთი პათეთიური იყო, ესე თუ იტყვილება, არ მგონია. მოდი თიკას ვერსიას დავასახელებ მეც. 6 ნომერს ტოვებთ? 6 ნომერს. კი ბატონო. 6 ნომრის 1 წუთი, მხოლოდ თქვენი კანდიდატურაა ჯერჯერობით მაგიდაზე. მე იმდენად არ მინდოდა რომ პირველი გავარდნილი ყავის იმათრე რომ გითხრათ. იმიტომ რომ ძალიან აზარტული ვარ და ძალიან მინდა რომ თამაში ვიყო დიდხანს. 5 ნომერს გავფრთხილება 1. ძალიან ისე ვიყავი რა, აი ველოდებოდი ვის იტყოდნენ რომ ვინ გავარდა. შეიძლება ამიტომ გქონდა ჩემზე ეჭვი. თუმცა ჩემი პირველივე ეჭვი რომ ვთქვი რომ აი რაღაც მგონია რომ ვიღაცა ისქო, სიმართლე რომ გითხრათ, იყო მე-9 ნომერი. და ძალიან ისე იმედგაცრუებული დავრჩი ჩემს ინტუიციის მიმართ, ამიტომ არ ვიცი, ეხლა თუ ვინმე უნდა დავასახელო აუცილებლად რომ თავი გადავირჩინო? არ მაქვს სამწუხაროდ ჯერ არ ვიცი, უბრალოდ ვერ გეტყვი. თქვენი კანდიდატურა. ყავთ თუ არ ყავთ? ძალიან მიჭირს. 4-იანი იყოს. 4 ნომრის კანდიდატურა მიღებულია, დასახელებულები არიან 6-იანი და 4-იანი, 7 ნომერს უნდა მოусმინოთ. ძალიან რთულია, იმიტომ რომ სიმართლე რომ გითხრათ მე 9 ნომერი მეგონა, მაგრამ
თიკას კანდიდატურა არ ვიცი, იმიტომ რომ არგუმენტი ვერ მოვისმინე, რატომ შეიძლება იყოს თიკას კანდიდატურა. დასახელებული ასევე მეოთხე კანდიდატურა, ერთადერთი ხელჩასაჭიდი ამ შემთხვევაში, რაც მოქის ერთ, რომ ემოციურად ძალიან ვიღლებიო და შეიძლება მაგიტო, თუმცა ესეც დაშვების ალბათობა არის და შესაბამისად არ ვიცი, რაც შეეხება მე-9 მოთამაშის დატოვებულ წინადადებას, რომ იქით ფლანგზე არისო, არ ვიცი, ძალიან ფრთხილად თამაშობენ იქით ფლანგის მონაწილეები და ჩემთვის ჯერჯერობით რთულია ასე პირდაპირ ვინმე დავასახელა, მაგრამ აი ყველაზე უფრო მეტად არგუმენტი, რაც შემიძლია ეხა ხელჩასაჭირი მქონდეს, ეს არის მეოთხე ნომერი. ჩემი კანდიდატურა ნომერი 4. 4 ნომრის კანდიდატურა დასახელებულია, მადლობა, 8 ნომერს უსმენთ, 8 ნომრის 1 წუთი. არ ვიცი რა ვთქვა, სიმართლე გითხრათ, იმიტომ რომ საკმაოდ დაძაბული თამაშია. თიკა არ მგონია. არც მე-4 ნომერი არ მგონია. ვინ გონიათ თქვენი კანდიდატურა ვინ არის? არც მაგაში ვარ დარწმუნებული, ვინ არის ჩემი კანდიდატურა, ამიტომ ამჯერად თავს შევიკავებ. თუმცა მე ვფიქრობ, რომ თიკას და მე-4 ნომერის გაგდებით დიდი შანსია დავაზარალოთ პატიოსანი მოქალაქეების რაოდენობა. ერთი წასულია უკვე. 5 ნომრის მეორე გავფრთხილება. გავუფრთხილდეთ გაფრთხილებებს. 8 ნომერი. დაასრულეთ. დიახ. მადლობა. პირველ ნომერს უნდა მოусმინოთ. თელ მაგიდას მოусმინა პირველ ნომერმა ექნება შემაჯამებელი სიტყვა და ამით ამოიწურება წრე გადავალთ თავის მართლების ფაზაზე. დასახელებულები არიან 6-იანი და 4-იანი. პირველ ნომერს უსმენთ. თავდაყირად ადგა ყველაფერი იმ წლის მერე, ანუ თავიდან რენდომ როცა ამბობ, რომ ის ვიღაცაზე ეჭვი გაქვს, აი ამ ეტაპზე სულ თავდაყირად ადგა ყველაფერი მით უმეტეს გლოს გაგდების შემდეგ. აი თიკაზე მეც არ ვიცი, მაგრამ აი თაკო იმდენს ლაპარაკობს, იმდენ მე თაკო? დიახ, თქვენ თაკო. 5 ნომერს გულისხმობთ? აი არ ვიცი, მე გაფრთხილებებთან ძალიან გთხოვთ, მაქსიმალურად გაუფრთხილდეთ. ჩართულობებიდან, რეპლიკებიდან, იქიდან რემარკებიდან, აი სულ უნდა რაღაცა იქით. მე ვფიქრობ, აი ჩემი კანდიდატურა, ფიქრობ. მე არ ვამტკიცებ, მაგრამ უბრალოდ ვფიქრობ თაკოზე. თიკა არ ვიცი, ვერ ხვდები, იყო კიდევ ეჭვი მე-7 ნომერზე, რაც არ ვიცი, საეჭვია, მაგრამ ჯერ არა, მაგრამ უფრო თაკოზე ვფიქრობ. 5 ნომრის კანდიდატურა მივიღო. 4 ნომერზე არ ვიცი, ჯერ ვერ ვფიქრობ. 5 ნომრის კანდიდატურა მივიღო. დიახ. მადლობა. ამოიწურა მეორე წრე, 3 კანდიდატი ყავს, 6-იანი, 4-იანი და 5-იანი. ზუსტად ამ თანმიმდევრობით თქვენ მოგეცემათ თავის მართლების საშუალება, თავის მართლების ფაზა დამატებით 30 წამი გექნებათ, ვიწყებთ 6-იანით. 6-яნის 30 წამი. პატიოსანო მოქალაქეებო, არ ვარ ნამდვილად მაფიოზი, ყურადღებით უყურეთ ყველაფერს ბოდიშით. არ ვარ ნამდვილად ნიღბოსანი, ყურადღებით უყურეთ თამაშს და ეცადეთ, რომ გამოიცნოთ ის ადამიანები, ვინც ცდილობენ, რომ მოგვიშორონ მოქალაქეები. დაუკვირდით. მადლობა. 4-იანს მოусმინოთ, 4-яნის 30 წამი. როდესაც თქვი, რომ ძალიან ნერვიულობ თქო, მართლა მას სულიად გულწრფელი ვიყავი, უბრალოდ არ ვიცოდი, რომ ეს ჩემ დასაწინააღმდეგოდ იქნებოდა გამოყენებული, ემოციური ადამიანი ვარ და სრულიად ლოგიკურია, რომ ნერვიულობ და გულწრფელი ვიყავი, თუმცა პატიოსანი მოქალაქე ვარ. და აქედან სამწუხაროდ ამ წუთში ვერსია არანაირი არა მაქვს, იმიტომ რომ აი მართლა არ ვიცი და დაბნეული ვარ, მაგრამ იმედია თანდათან რაღაც აზრამდე ჩამოყალიბდები და ჩემ პოზიციასაც გავიცხრილოთ პატიოს. ნუ გავიცხრილებ. აი ეგ ყველაზე მთავარია, კი რა თქმა უნდა, თუმცა აი ემოციურად იმდენად აი ნერვიულობ და ვიღლები საერთოდ თამაში, რომ გული დამწყდება რა თქმა უნდა თუ დავტოვებ თამაშს, მაგრამ ნუ აი და ამის ახლა როგორ დავაგარწმუნოთ ეს ეგეც არ ვიცი, თქვენ ინტუიციას ენდეთ ყველა, მაგრამ მიცოდეთ რომ თუ კი მე თამაშს დავტოვებ, აუცილებლად დაკარგავთ პატიოსან მოქალაქეს და უპირატესობა შეიძლება გადავიდეს მაფიოზების
ხარეს. დრო ამოიწურა. მადლობა. 5 ნომერს უსმენთ, 5 ნომრის 30 წამი. შეხება არგუმენტს, რომ ბევრს ლაპარაკობდა, ამიტომ შეიძლება ვიყო მაფიოზე, მინდა გითხრა, რომ პირიქით არის, იმიტომ რომ ის ვინც არ ლაპარაკობს და ჩუმად ადევნებს თვალს, ეს ჩემი წინა გამოცდილებიდან შემიძლია გითხრა, ის არის მაფიოზი და აი ხა რო იქნება მაფიის ღამე, დიდი ეჭვი მაქვს, რომ მე მოვკვდები ამ მაფიის ღამეზე და ამიტომ დარწმუნდები, რომ მე არ ვარ ნიღბიანი. მადლობა. მაშას ხილების ხარჯზე მინდა ვქვა, მე არ მომეცა შესაძლებლობა პირველი დავასახელე ნომერი 6 და არ მომეცა შესაძლებლობა დროის გამო რომ დამემატებინა არგუმენტი, მოკლედ ვფიქრობ რომ ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი არის ახლა. დრო ამოიწურა მეორე გაფრთხილებას თუ აიღებთ? ავიღებ მეორე გაფრთხილებას, არგუმენტი არის ის რომ ნომერმა 6-მა ძალიან კარგად იცოდა მე-9 ნომრის ხარისხი თამაშის, ამიტომ წინა თამაშიდან ერთი გაფრთხილება 6-იანს ის იყო ნიღბიანი, ამიტომ მესამე გაფრთხილებაზე მიდიხარ. გასაგებია. აიდან ვიცოდი. ბოდიში მეც ავიღებ გაფრთხილებას. მე პირველად ნახე გაგლო ამ მაგიდასთან და არ მქონია ამასთან არანაირი შეხება, მეცაც გეტყვი არც ვიცნობ კარგად. ამოწურეთ. ორი გაფრთხილება 6-იანს, ორი გაფრთხილება 3-იანს, ორი გაფრთხილება 5-იანს, ფრთხილად იყავით გაფრთხილებებთან. მაშასე გადავდივართ ხმის მიცემის ეტაპზე, რაც იმას ნიშნავს, რომ ყველა თქვენგანი მიიღებს ახლა მონაწილეობას. არ არსებობს ვარიანტი, სადაც თქვენი ხმა არ ჩაითვლება. უნდა გადაწყვიტოთ, ვინ გინდათ რომ დატოვოს თამაში, 6-იანმა, 4-იანმა თუ 5-იანმა. ამ თანმიმდევრობით დავასახელებ. ჩამატებულ ხელს არ ჩავთვლი, რაც იმას ნიშნავს, როგორც კი დავასახელებ კანდიდატს, უმალ უნდა ასწიოთ თქვენი ნიღაბი. გასაგებია. მაშასე, ვინ ფიქრობს, რომ თამაში უნდა დატოვოს ნომერმა 6-მა, 1 ხმა, 2 ხმა. ვინ ფიქრობს, რომ თამაში უნდა დატოვოს ნომერმა 4-მა, 3 ხმა. ვინ ფიქრობს, რომ თამაში უნდა დატოვოს ნომერმა 5-მა, დანარჩენი ხმა გადავიდა 5-იანზე. 2-იანმა ხმა ვისმისა? არავის. შესაბამისად თქვენი ხმა გადავიდა 5-იანზე. პირველმა ნომერმა ვისმისა ხმა? არავის, გადავიდა ხმა 5-იანზე და 8-იანის ხმაც გადავიდა 5-იანზე. თავიდან 3-3-ზე არის, კი ბატონო. კიდევ ერთი ფაზა გვექნება თავის მართლების 4-იანს და 5-იანს მიეცემათ თავის მართლების საშუალება. 4 ნომერს უსმენთ. გთხოვთ. მე პრინციპში ყველაფერი ვთქვი, წინა ჩემი დრო გამოვიყენე ისე რომ ჩემი პოზიციები დავაფიქსირე და არ მგონია არც თაკო და ითუმეტეს ახლა მე რო არა ვარ, ეგ ფაქტია. ამაში დარწმუნდებით, თუ ასე გააგრძელეთ, აუცილებლად პატიოსანი მოქალაქეები ვერ გაიმარჯვებენ და ნიღბოსანები გაიმარჯვებენ და რა ვიცი, იყავით ფრთხილად და კარგად განსაზღვრეთ და დაუკვირდით აბსოლუტურად ყოველ სიტყვას და წარმატებას გისურვებთ. მადლობა. 5 ნომერს უსმენთ. მე ვფიქრობ, რომ ძალიან ცუდად არის პატიოსნების საქმე, იმიტომ რომ მეც არ ვფიქრობ, რომ მადონა შეიძლება იყოს ნიღბოსანი, მე არა ვარ ნიღბოსანი და შესაბამისად ჩვენ ორიდან ერთ-ერთი ხო ყველა ვარიანტში ხა დატოვებს თამაშს. მაფიის ღამეზეც პატიოსანი მოკვდება და დიდი შანსია, რომ ნიღბოსნებმა გაიმარჯვონ, ამიტომ მგონია, რომ პატიოსანი მოქალაქეები არასწორ სვლას აკეთებენ. მადლობა. ახლა კიდევ ერთხელ უნდა გადავიდეთ ხმის მიცემის ეტაპზე. 4-იანი და 5-იანი აღარ მონაწილეობენ ხმის მიცემაში. მაშასე, ვინ ფიქრობს, რომ თამაში უნდა დატოვოს ნომერმა 4-მა, 4 ხმა, 2-იანი, 3-იანი, 6-იანი, 7-იანი, 2 ხმა გადავიდა 5 ნომერზე. 4-იანს ვემშვიდობებით. მადლობა. გავაცილოთ 4-იანი. გრძელდება თამაში, ვაგრძელებთ თამაშს, ბნელდება, ყველა ვიფარებთ ნიღაბს. აუ, არ მინდოდა. ხაოთ არ გამარჯვდა. სიჩუმე, გაუფრთხილდეთ გაფრთხილებებს. მაყურებელს მიმართავ, თქვენ თამაშის ბოლომდე არ გეცოდინებათ ვინ არის ნიღბოსანი. თქვენ გექნებათ საშუალება რომ პატიოსან მოქალაქეებთან ერთად იმსჯელოთ თუ ვინ არის ნიღბოსანი. გადაწყვეტილება მიღებულია და ველოდებით გათენებას. ყველაფერი გასაგებია, ნათდება სტუდია. ნათდება, ყველა ვიხსნით ნიღაბს და კიდევ ერთი მაგიდის წევრი დატოვებს ახლა
თამაშს. მაშასე მაგიდას ტოვებს ნომერი ნომერი პირველი. პირველი ნომრის 30 წამი. ბოლო სიტყვა. მოგრეთ უფრო გამიმყარდა თაკოზე, იმიტომ რომ რადგანაც მასზე მივიტანე ეჭვი, მომიშორა, ასე მგონია, ჩემი აზრი ესაა. ეს არის ნიღბოსნების ნიღბოსნობა. მესამე გაფრთხილება, ძალიან კიდევ ერთი გაფრთხილება და მოგვიწევს ნუ მოგრეთ უკიდურესი ზომების მიღება, ამიტომ ახლა უკვე ძალიან დაძაბული თამაშია. ნიღბოსნები ძალიან მაგრა თამაშობენ. პატიოსან მოქალაქეებს მოგიწოდებთ, რომ ცოტა უფრო დაკვირვებით და ყურადღებით იყავით. და მიაქციეთ ყურადღება მე-7-ს და როგორც გაგლომას თქვა, აქეთ ამ ხარესაც დააკვირდით რა. მადლობა, დრო ამოიწურა, ვემშვიდობებით პირველ ნომერს გავაცილოთ. მადლობა. მადლობა. მაშასე. იწყება მესამე წრე, თუმცა სანამ წრე დაიწყება, მანამდე გაქვთ თავისუფალი წუთი, შეგიძლიათ ისაუბროთ. დრო ჩაირთ. მეგობრებო, ანუ ახლა არის მართლა გადამწყვეტი ეტაპი, იმიტომ რომ თუ ახლა დატოვებს პატიოსანი მოქალაქე ამ თამაშს, ფაქტობრივად პირდაპირ იმარჯვებენ ნიღბიანები. ანუ მე დარწმუნებული ვიყავი იმაში, რომ ამ ღამის დროს გავარდებოდი მე, იმიტომ რომ ჩემი პოზიცია ისევ იგივეა, რომ ნომერი 6 არის ნიღბიანი და მიმყარდება ეს ეჭვები თამაშის განმავლობაში. აი არ მინდა რომ გამომივიდეს რაღაცა მონოლოგი და ის, მაგრამ მგონია რომ იმ შემთხვევაში თუ ნომერი 6 გაუშვებთ მაგიდიდან, ერთი ნაბიჯით მიუახლოვდებით პატიოსანი მოქალაქეები გამარჯვებას. მე მეც ვერ ვიტყვი ვერაფერს. შეიძლება მეც თქვა, ანუ პირველივე წუთიდან რო ადამიანი აი უარგუმენტოდ. არა, არგუმენტი რა იყო არგუმენტი? მაქვს. არგუმენტი პირველ რიგში ის, რომ ცხრიანის მოშორება, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი მოთამაშე იყო. მე არ ვიცოდი, რომ ის ძლიერი დრო ამოიწურა, საერთო წუთი ამოიწურა, ფრთხილად, ძალიან ფრთხილად. მესამე ნომერი გახდის ახლა მაგიდას, თქვენ გაქვთ საშუალება რომ დაასახელოთ თქვენი კანდიდატი, მიაქციეთ დროს ყურადღება, აკონტროლეთ დრო. იწყება მესამე წრე, 3 ნომრის 1 წუთი, გთხოვთ. ხო, კი ბატონო, ანუ არ მინდა რომ ისე გამოვიდეს რაღაცნაირად მართლა უარგუმენტოდ ვასახელებ რომელიმეს. მოდი ესე ეტაპობრივად რომ მივყვეთ. თავიდანვე თითქმის დარწმუნებული ვიყავი, რომ პირველი და მეორე იყვნენ ნიღბიანები, იმიტომ რომ პირველსაც ყოველთვის ისეთი არგუმენტები ჰქონდა, რომელიც საკმაოდ სარწმუნო იყო. ნომერ 2-საც, რომლის ტაქტიკაც არის ძირითადად დაკვირვება და შესაბამისად გონია რომ მისი ხასიათიდან გამომდინარე არ არის ნიღბიანი და მოკლედ აი ამ 4, 5, 6, 7, 8 აი ამ ნომრებიდან უნდა იყოს რა თქმა უნდა 2 ნიღბიანი და უფრო მეტად აქცენტს გავაკეთებდი მარცხენა ფლანგზე. მერვე ნომერზე თავს შევიკავებ. დასახელებას რაც შეეხება, ისევ ვამბობ 6 ნომერს. პირველი ის რომ მოიშორა მე-9 ნომერი და ახლა თუ ის მე გამაგდებდა ამ შემთხვევაში ისრები წავიდოდა მისკენ. მადლობა. 6 ნომრის კანდიდატურა მიღებულია, 5 ნომერს უსმენთ, 5 ნომრის 1 წუთი. ესე იგი ავთო და ზაკ ესე თუ მატყვილებთ ახლა ორივე. მე ვფიქრობ, რომ მე იცი რა მაინც დავასახელებ 7 ნომერს ისევ თავიდან, იმიტომ რომ აი 60-80% მაინც მგონია, რომ ეხლა ცოტა ავთოც მგონია, ხო იცი? არა? კაი, 7 ნომერს დავასახელებ. 7 ნომრის კანდიდატურა მიღებულია. დაასრულეთ. კი ბატონო, მადლობა. 6 ნომერს უნდა მოგუსმინოთ, 6 ნომრის 1 წუთი. ჩემი აზრით 3 ნომერი იმიტომ არის ჩემზე მომართული თავიდან, რომ ცდილობს რომ ანუ თავის გზას არ გადაუხვიოს და ძალიან დამაჯერებლად მოგატყუოთ ყველას, რომ აი თავიდანვე პირველივე წუთიდან გრძნობს რომ არ მაფიოზი და პირდაპირ ანუ არ ცვლის ხო ნიღბიანი და არ ცვლის თავის გადაწყვეტილებას. ესეც არის ტაქტიკა თავისებრი, ხო? არ ვარ მე ნამდვილად მაფიოზი, მეგობრებო, ვარ პატიოსანი მოქალაქე და ძალიან მინდა რომ მოვიგოთ, მთელი გულით და სულით მინდა რომ მოვიგოთ. ამიტომ მე
ჩემი აზრით ავთო არის, იმიტომ არა რომ მემასახელებს და იმიტომ არა რომ თავიდანვე მემასახელებს, იმდენად აქტიურობს, იმდენად რაღაც ცდილობს რომ ჩაერთოს თამაში, თავისი არგუმენტები მოიყვანოს, არგუმენტები რომელიც არაფერ შუაში არ არის. საერთოდ რა შუაშია გაგლო, რატომ მინდოდა? აი რატო უნდა მდომებოდა რომ გაგლო გამეგდო? თქვენი კანდიდატურა 3. 3 ნომერის კანდიდატურა მიღებულია. დასახელებულები არიან 6-იანი, 7-იანი და 3-იანი. 7 ნომერს უნდა მოусმინოთ. ხო, ძალიან რთულია. არ ვიცი მე რატო დავსახელდი ერთ-ერთი ალბათ იმიტომ რომ პირველი რასაც ვაკეთებ თამაშის დაწყებიდან არის რომ პატიოსან მოქალაქეებს ვეძებ. თავიდან დამაბნია მე-9 ნომერმა იქით ეძებეო. არ ვიცი რეალურად პირველზეც მქონდა სიმართლე რომ გითხრათ ეჭვი, მაგრამ მე პირველი რო გავარდა და თაკო რო დარჩა უკვე ცოტა არ ვიცი საით უნდა წავიდა, მაგრამ არ ვიცი, ესე ზუსტად შეიძლება ვერ დავასახელო, მაგრამ ერთადერთს გეტყვით პატიოსანო მოქალაქეებო, რომ ეხლა არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ უბრალოდ ერთმანეთი ვიპოვოთ და უარგუმენტოდ, არგუმენტის გარეშე ნურავისნუ გავაგდებთ და ნურავისნუ დავასახელებთ. მთავარი არის, რომ ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცეები შევამჩნიოთ ერთმანეთში და ამის მიხედვით ვიმოქმედოთ. არ ვიცი, 3 ნომერზე მეც მაქვს ჩემი ეჭვები. 5 ნომერი რატომ ადებს ხელს პირადად თქვენი კანდიდატურა 6 ნომერიც შესაძლოა იყოს ამ 3-დან. თქვენი კანდიდატურა არის? არ ვიცი, 5. 5 ნომერის კანდიდატურა მიღებულია. მაშასე 8 ნომერს უნდა მოусმინოთ, 8 ნომრის 1 წუთი. კარგით, მოდით გადავიდეთ ახლა თამაშზე უფრო მძაფრ ტემპში და მე ვიტყვი დაწყებისთანავე ჩემი ვარიანტები იყო ნომერი 3 და ნომერი 7. დაწყებიდან, თამაშის დაწყებიდან ვფიქრობდი, რომ ნომერი 3 და ნომერი 7 არიან ნიღბოსნები. თუმცა ვაკვირდებოდი და მაგიტომ არ ვამბობდი არაფერს. ეხლა დროა რომ ვთქვათ, იმიტომ რომ ბოლო შანსი გვაქვს, მე ესე ვფიქრობ. სხვანაირად ვერ გადავრჩებით პატიოსანი მოქალაქეები. მე არ დავიწყებ ახსნა და განმარტებას და თავის მართლებას, რომ წითელი კარტი ამომივიდა. ჩემი ვარიანტები დასახელება თუ საჭიროა, მე ვიტყვი 3-7. მადლობა, 3-იანიც დასახელებულია და 7-იანიც. გადავდივართ 2 ნომერთან, 2 ნომრის 1 წუთი. მიხარია რომ მე ვაჯამებ რაღაცნაირად მომეცა საშუალება რომ ყველა არგუმენტისთვის მომესმინა. სიმართლე გითხრათ რომ ამდენი ხნის მანძილზე ჩემი ეჭვები ვერ ყალიბდებოდა და როგორც იქნა რაღაცნაირად პირველი ნომრისკენ იყო მიმართული ბოლოს თითქოს ყველაფერს რასაც ამბობდა იყო სხვისი არგუმენტების უბრალოდ გასაბათილებლად და ეს მივიჩნია რაღაცნაირად თავდაცვად, მაგრამ მისმა გაგდებამ კიდევ უფრო სხვანაირად შემოატრიალა. ერთადერთი არ მომწონს ის რომ სულ არის თიკას გარშემო თავის მართლება და მგონია რომ აი ამაში გადის ძალიან ბევრი დრო და რაღაცნაირად ის იმიტომ კი არა რომ ან თიკას ვიცავ ან ავთოს ვეთანხმები ან არ ვეთანხმები, აი ეს არის მთავარი თემა. მე რამდენი წრეზე წამოვედით და თიკას მიმართ არგუმენტები იყო თუ არა თუ არ იყო, აი ესეც კითხვის ნიშნის ქვეშ დგას. მაინც კიდე თავს ვიკავებ ჩემი ერთი ვერსიის დასახელებისგან, ვიზაც მაქვს ყველაზე ისეთი ეჭვი პირველი ნომრის მერე. თქვენი კანდიდატურა არ მყავს ესე კი ბატონო. შერჩეულებიდან ავარჩევ. კი ბატონო, გასაგებია. ესე იგი, დასახელებულები არიან 6-იანი, 7-იანი, 3-იანი და 5-იანი. ზუსტად ამ თანმიმდევრობით მოგეცემათ თავის მართლების საშუალება, გადავდივართ თავის მართლების ფაზაზე, დამატებით 30-30 წამი, 6 ნომრის 30 წამი. გთხოვთ. მე რამდენად უნდა ვიმართლო თავი, არ ვიცი უკვე. არ ვარ ნამდვილად ნიღბოსანი, ვარ პატიოსანი მოქალაქე და ჩემი დიდი ეჭვით გოგოებო უნდა მოვიგოთ და რაღაცნაირად ვეცადოთ, რომ ეხლა მაინც მივიღოთ სწორი გადაწყვეტილება. მადლობა. მადლობთ. 7 ნომერს უსმენთ, 7 ნომრის 30 წამი. ხო, ეხლა ყველაზე მთავარი არის ის, რომ საერთოდ მოქალაქეების უპირატესობა ეს არის რიცხობრივი უპირატესობა და ახლა არ უნდა დავკარგოთ უბრალოდ ერთმანეთი, იმიტომ რომ შემდეგ იქნება მაფიის ღამე და კიდევ ერთ მოქალაქეს დავკარგავთ და ჩათვალეთ, რომ ნიღბოსანმა ნიღბიანები. 8 ნომერს გაფრთხილება. არ ვიცი, რეალურად ალბათობა ყველაფერი და რაღაცნაირად დაშვების დონეზე რა ორ კანდიდატს ვუშვებ, მაგრამ ძალიან ფრთხილი ვარ ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ უბრალოდ ძალიან მნიშვნელოვანია ხალხო რომ ეხლა არ დავკარგოთ ერთმანეთს. მადლობა, მოусმენთ 3 ნომრის 30 წამი. უსმენთ? ბოდიში, სხვაგან წავედი.
ესე იგი, ხო, კიდევ ერთხელ ვიტყვი, მეგობრებო, 8 ნომერმა ვიცი რატომაც დამასახელა, იმიტომ რომ ვაქტიურობ და აი დამიჯერეთ, აღარ გადავალ ამ რაღაცა პათეტიკაში. მე მგონია, რომ ნიღბიანების ხედან ერთმანეთის გვერდზე, ერთი არის 6 ნომერი, მეორე ნომრის დასახელებისგან თავს შევიკავებ. თაკო არ არის. მადლობა. 5 ნომერს უნდა მოусმინოთ, 5 ნომრის 30 წამი. მე ერთი რემარკა უნდა გავაკეთო, ეს ბავშვები არიან ჩემი თანამშრომლები. თუ ესე იტყულებიან, ესე იგი ვარ შოკში. თვალებში უყურებ და ისე მაინტერესებს ფინალი რა იქნება. მე მინდა გითხრათ, რომ ვარ პატიოსანი. დარჩენილი ვართ ხალხო 4 პატიოსანი და ეხლა რო ერთი გამოგვაკეთება მაფიის ღამეზე ერთს მოკლავენ და მაფიოზები მოიგებენ და ამიტომ ცოტა გამოფხიზდეთ ეხლა რომ ზაგ თუ ხარ პატიოსანი ცოტა იმასქენი რა ქვია ანუ ძალიან ცუდ მდგომარეობაში დრო ამოიწურა გადავდივართ თუ გადავდივართ ხმის მიცემის ეტაპზე ანუ მაშასე კი ბატონო მაგრამ აი ჩვენ სამის ხელში არის ახლა რო იცოდეთ თამაშის ბედი მე 3 ნომერს მესამე გაფრთხილება აქვს უკვე კიდევ ერთი გაფრთხილების შემთხვევაში დაგვტოვებს 3 ნომერი მაშასე გადავდივართ ხმის მიცემის ეტაპზე შემდეგი თანმიმდევრობით 6 7 3 5 აი ამ თანმიმდევრობით გამოვაცხადებ მაშასე ვინ ფიქრობს რომ მაგიდა უნდა დატოვოს ნომერმა 6-მა ერთი ხმა ვინ ფიქრობს რომ მაგიდა უნდა დატოვოს ნომერმა 7-მა 3 ხმა ვინ ფიქრობს რომ მაგიდა უნდა დატოვოს ნომერმა 3-მა 3 ხმა 8 ნომრის ხმა არ ითვლება იმიტომ რომ ორჯერ აწია შესაბამისად 2 ხმა და ხმა აღარ რჩება 5 ნომრის წინააღმდეგ შესაბამისად თამაშტოვებს ნომერი 7 ნომერს ვემშვიდობებით 7 ნომრის 30 წამი ბოლო სიტყვა მოკლედ მოქალაქეებმა მეგობრებო არ ვიცი მეგონი წავაგეთ ამ შემთხვევაში ძალიან დიდი შეცდომა დაუშვით ახლა თავარი არ ვიცი რა არის წარმატებულ თამაშს გისურვებთ მადლობა ვემშვიდობებით 7 ნომერს ვემშვიდობი გავაცილოთ 7 ნომერი გთხოვთ კიდევ ერთი ნიღბების ღამე იწყება. ძალიან ფრთხილად, ნელა და ყურადღებით. ნიღბიანები იხსნიან ნიღაბს და გვანიშნებენ თუ რომელ მონაწილეს დაატოვებინებენ თამაშს. ყველაფერი გასაგებია. ნათდება სტუდიაში. ყველა ვიხსნით ნიღაბს, საფინალო მაგიდას ტოვებს ნომერი ნომერი 5 ნომრის 30 წამი ბოლო სიტყვა. მე ძალიან ცუდი რამე უნდა ვთქვა. მე მგონია რომ ეს ორი ახალგაზრდა არის არა? მაკეთ ხარეს არის, მაკეთ. 8 ნომრის მესამე გაფრთხილება, კიდევ ერთი გაფრთხილება და გოდიშ. ხალხო ძალიან საინტერესო იყო თამაში, ვინც მოიგო არის ღირსეული, იმიტომ რომ ძალიან ჭკვიანად თამაშობს, მაგრამ მე მაინც გულზე დარდათ, მაგრამ ეს ბიჭები თუ ესე იტყვილებიან. ძალიან ცუდია. მადლობა. ვემშვიდობებით 5 ნომერს გავაცილოთ თუ შეიძლება. დიდი მადლობა. ჩვენ უნდა გავაგრძელოთ თამაში აუცილებლად. გავაგრძელებთ თამაშს. მაშასე თქვენ ახლა გექნებათ საერთო 1 წუთი და გექნებათ საუბრის საშუალება. მაშასე დრო ჩაირთო. მე ძალიან შოკირებული ვარ, იმიტომ რომ როგორი ძლიერი მოთამაშეები ერთმანეთის მიყოლებით. ძალიან ძლიერი ზოგადად მოთამაშეები მგონია რომ გტოვებენ და პატიოსნები ისინი აღმოჩნდნენ, ვიზაც ყველაზე მეტი ეჭვი მქონდა. ხო და კარგი. მოდი ახლა დავრჩით უკვე 4 ადამიანი. ვფიქრობ რომ შედარებით გამარტივებულია საქმე, იმიტომ რომ მაგიდაზე არ არის 2 ნიღბიანი და უკვე 1 ნიღბიანი არის და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ну ჩემი აზრით, რა თქმა უნდა. ამიტომ თუ ვამბობთ რომელიმე ადამიანს ვასახელებთ, აი ძალიან
არგუმენტირებულად, განსაკუთრებით მერვე ნომრისთვის მინდა ეგ თქვა, იმიტომ რომ ერთი დარჩა და იმიტომ რომ თვითონ არის. ეგეთ მარტივ შეცდომას არ დაუშვებდით, აკო, დამიჯერე ეს რომ ასე იყოს. უწრფელად გეუბნები, მექანიკა უკვე აღარ არის. დრო ამოიწურა. შემდეგი წრე იწყება და ამ წრეზეც გაქვთ საშუალება რომ დაასახელოთ კანდიდატები 6 ნომერი გახსნის წრეს 6 ნომრის 1 წუთი. დრო. თუ არგუმენტებზეა საუბარი და თუ გჯერათ და თუ ხედავთ რომ არსებობს ახლა ის არგუმენტი რაც ავთომ თქვა რომ ერთი მაფიოზი დარჩაო, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით ერთი არის თუ ორი ახლა ამ მაგიდაზე, ხო არ ვიცით ვინ გავარდა ვინ დარჩა. გონია რომ ახლა თავი დაიწყობ რაღაც ხრივ და თქვა რომ ერთი დავრჩიო. ეს არის ჩემი მყარი არგუმენტი. თქვენი კანდიდატურა? 3. 3 ნომრის კანდიდატურა მიღებულია. 8 ნომერს უნდა მოусმინოთ 8 ნომრის 1 წუთი. მე ვფიქრობ, რომ უკვე ძალიან მარტივია ყველაფერი და თავიდანვე ვთქვი, რომ ჩემი ეჭვით ესენი არიან 3-იანი და 7-იანი. ისიც ვთქვი, რომ ესე ვფიქრობ, რომ პატიოსანი მოქალაქეები გავიმარჯვებთ და თავისთავად ეს არის ნომერი 3. მიღებულია 3 ნომრის კანდიდატურა. 2 ნომერს უსმენთ, დასახელებულია მხოლოდ და მხოლოდ ერთი კანდიდატის 3 ნომრის კანდიდატურაა მაგიდაზე. 2 ნომრის 1 წუთი. მე მგონია 3 ნომრის გარდა სხვების მოწინააღმდეგეებიც იყვნენ, მაგრამ პრინციპში ვიღა დავრჩით ვინ უნდა დაასახელოს. ძალიან რთულია, აი ასეთი რთული თამაშის წინაშე კი არა, აი რაღაც გადაუჭრელი სიტუაციის წინაშე მე მგონი მთელი ცხოვრების მანძილზე არასდროს არ ყოფილვარ, მართლა ვერ წარმოვიდგენდი რომ ფინალში დავრჩებოდი აი ესეთი ურთიერთგამომრიცხავი ამბებით. ხო, აი ეგ რასაც ჩავეჭიდე, რომ ავთოს მხრიდან იყო ნათქვამი, რომ ერთი დარჩაო, ეს რწმუნება ცოტა ეჭვს იწვევს, თუმცა ისინი, ვინც ავთოს ადებენ ხელს, რომ ამბობენ, რომ აი ამის გამო ავთო, ესეც მოკლედ ყველაფერი ეჭვს იწვევს რა და არ ვიცი. ანუ ეხლა ხო, რა ვიცი. თქვენი კანდიდატურა? 2 ნომრის კანდიდატურა. აი ხაც რო ვთქვა მე რომ არის 3 და 3 გავარდეს, მოიგებენ, მაგრამ მეორე მხრივაც არ მაქვს უფლება რომ შეცდომა დავუშვა. კარგი, გასაგებია. არასახელოთ კანდიდატურას. 3 ნომრის 1 წუთი თქვენ გაქვთ საშუალება რომ ისაუბროთ. რა თქმა უნდა, თქვენი დრო. ხო, ესე იგი, ნახეთ ახლა არის ორი რაღაც. მერვე ნომერს მიმართავ. პირველი ის რომ ანუ რა მექანიკურად წამომთ და ისა რა ქვია, მართლა საბავშვო ბაღი ხო არ არის უკვე ვართ ფინალში. ძალიან მნიშვნელოვან ეტაპზე აქ შეცდომის დაშვების უფლება არ გვაქვს. ეს ერთი. მეორე, მექანიკურად კი არ წამომთ და 7 ნომერზე ვფიქრობდი, უბრალოდ შემდეგი იყო ვიზეც მინდოდა რომ გვეთქვა და დაგვესახელებინა 6 ნომრის შემდეგ. ვინაიდან 7 ნომერი გააგდეთ და მე არ ამიწევია, მაგრამ ნუ იმიტომ რომ უფრო მეტად 6 ნომრის გაგდება მინდოდა. რა თქმა უნდა, ვფიქრობ რომ დარჩა 1 და ეს არის 6. ის რომ მე ახლა აქ პატიოსანი მოქალაქე ამ დრომდე შემოვრჩი, მხოლოდ იმის დამსახურებაა, რომ მე პირდაპირ ვასახელებ 6 ნომერს ნიღბიანს, იმიტომ რომ მას რომ მე გავეგდე უკვე ავტომატურად თქვენი ხმები წავიდოდა მასთან. თან ნიღბიანმა ნახა რომ მაგალითად თაკო სამიზნეში ვყავდი მე, ზაქვს ვყავდი მე და შესაბამისად დამიდოდა მარტივად 6 ნომერი. დრო ამოიწურა. 6 ნომერს მე-3 გაფრთხილება, 3 გაფრთხილებით ხართ მაგიდასთან. 6-იანი, 8-იანი და 3-იანი. დასახელებულია 2 კანდიდატურა, 3-იანი და 6-იანი. მაშასე. 3 ნომრის 30 წამი თავის არ ვიცი ეს წესებში შედის თუ არა, მაგრამ მე მზად ვარ 6 ნომრის თამაშის დატოვების შემდეგ პირდაპირ დავტოვო თამაში. ანუ ამ შემთხვევაშიც ხომ გრჩებათ პატიოსან მოქალაქეებს გამარჯვების შანსი. ამიტომ ანუ მინდა რომ ეს ვცადოთ, ეს ვერსია, გავაკეთოთ ასე და იმ შემთხვევაში თუ ამან არ გაამართლა და წამყვანმა არ გამოაცხადა რომ გაიმარჯვეს პატიოსნება, შემდეგ გამაგდეთ მე. მადლობა, რადგან იყო რაღაც ისეთი კითხვასავით თქვენი გამოსვლა, შეიძლება თუ არა ასე, მე ვალდებული ვარ ახლა ვახსენო პროცედურულად რა მოხდება ამ ხელისაწევის შემდეგ. პროცედურულად ამის მერე იქნება კიდევ ერთი ღამე და ნუ ღამე რაც ხდება, ყველამ კარგად იცით. 6 ნომრის 30 წამი თავის მართლების ფაზაზე ვართ კვლავ. უბრალოდ პატიოსან მოქალაქეებზე ახ არის დამოკიდებული ყველა იმ მოთამაშის ბედი. იცოდეთ ეს? მე ნამდვილად არ ვარ ნიღბოსანი და უკვე ამას ვამტკიცებ რამდენი ხანია.
იქიდან გამომდინარე, რომ ავთოს უბრალოდ შეუძლია უკეთ ისაუბროს ჩემზე და რაღაც არგუმენტები იძახოს, ამან არ დაგაბნიოთ. მართლა არ დაგაბნიოთ. მერე შევხედოთ იმას, რომ ძალიან ემოციურად არიან ყველაფერს მიმართ. ავთო და ძალიან გამოხატავს, ძალიან უნდა დრო ამოიწურა. გადავდივართ ხმის მიცემის ეტაპზე. ყველა თქვენთაგანი მონაწილეობთ ხმის მიცემაში. ამ თანმიმდევრობით 3-იანი და 6-იანი. უნდა გადაწყვიტოთ ვინ დატოვებს მაგიდას. მოიმარჯვეთ ნიღბები, ნიღბის აწევით უნდა მანიშნოთ რომელმა მათგანმა გსურთ რომ დატოვოს მაგიდა. მაშასე, ვინ ფიქრობს რომ მაგიდა უნდა დატოვოს ნომერმა 3-მა 2 ხმა. ვინ ფიქრობს რომ მაგიდა უნდა დატოვოს ნომერმა 6-მა 2 ხმა. დამატებით 30 წამი. 3 ნომრის 30 წამი. სიჩუმე. მხოლოდ თაკოს მივმართავ, ანუ 2 ნომერს გავფრთხილება. არ ვიცი მოკლედ როგორც გინდათ ისე გადაწყვიტეთ, მაგრამ დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ჩემი აქედან აი ამ რაღაცა 20 წამის გასვლის შემდეგ მოიგებს ნიღბიანი, ამიტომ რაღაცნაირად რა ვიცი, სწორი გადაწყვეტილება მიიღეთ, ვერაფერს ვერ ვიტყვი მეც. სიჩუმე. 6 ნომრის 30 წამი თავის მართლების ფაზაზე ვართ კვლავ. ანუ მეგობრებო, პირველივე ხელიდან რაღაც უარგუმენტო არგუმენტებს ამბობდა, არაფერი არ ქონდა ხელმოსაჭიდი, რომ ეხა რა თქმა უნდა, ჩემზე ექნება, იმიტომ რომ სხვაზე რო თქვას, რომ ეს არის მაფიოზი, არ იქნება სწორი თამაში. ანუ ესე არის, ავთო, არ შეიძლება პირველივე ხელიდან ამომიჩემე მე და უბრალოდ ვერ ვხვდები რატო. იმიტომ რომ არგუმენტი არ ქონდა და მე გეუბნები რომ არგუმენტი მაქვს, შენ უბრალოდ წამოგცდა 5 წუთის წინ რომ ხარ მაფიოზი. მოდი ახლა დავრჩით უკვე 4 ადამიანი. ვფიქრობ რომ შედარებით გამარტივებულია საქმე, იმიტომ რომ მაგიდაზე არ არის 2 ნიღბიანი და უკვე 1 ნიღბიანი არის და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ნუ ჩემი აზრით, რა თქმა უნდა. დრო ამოიწურა. კიდევ ერთხელ უნდა გაიმართოს ახლა ხმის მიცემის ეტაპი. სადაც უკვე მონაწილეობას აღარ მიიღებს არც 3-იანი, არც 6-იანი. 2-იანმა და 8-იანმა უნდა გადაწყვიტოს, რომელი მათგანი დატოვებს თამაშს. მაშასე ამ თანმიმდევრობით 3-იანი თუ 6-იანი. ვინ ფიქრობს რომ თამაში უნდა დატოვოს ნომერმა 3-მა 2 ხმა. მაშასე 0 ხმა გადავიდა 6-იანზე, 3 ნომერს ვემშვიდობებით, 3 ნომრის 30 წამი ბოლო სიტყვა. ხო, არ ვიცი რა უნდა ვთქვა ბოლო სიტყვა. იმედი მაქვს რომ სწორ ლოგიკას მივყვებოდი მე-6 ნომერთან დაკავშირებით და თუ ეს ასე არ არის, თქვენ გაგიმარჯვოთ ღმერთმა. ორივეს არ ვიცი რომელი იქნებით, ძალიან კარგად თამაშობთ თუ ესე არის. არ ვიცი. ბოლომდე მეგონა რომ 5 წამიც მაცადეთ. არა, თქვენ ისეთი სიტყვა გამოიყენეთ, რომ მანამდე გემშვიდობებით. კარგი. მადლობა, დიდი მადლობა, გავაცილოთ 3 ნომერი. დიდი მადლობა. ნელდება სტუდიაში. ყველა ვიფარებთ ნიღაბს. მაქსიმალურად თხილად, ჩუმად. ნიღბიანები გვანიშნებენ ვის დაატოვებინებენ მაგიდას. გვანიშნეს. ნიღბიანებმა მიიღეს გადაწყვეტილება. ნათდება, განათდა სტუდიაში, ყველა ვიხსნით ნიღაბს. თამაშს ტოვებს ნომერი ნომერი 2. 2 ნომრის 30 წამი, ბოლო სიტყვა. საქმე. ხო, ბოლო სიტყვა, არ ვიცი, მიხარია რომ აქამდე მოვედი, მიხარია რომ ამ შოუში მივიღე მონაწილეობა და ხო თიკამ მე მგონი ძალიან ისე ითამაშა. ეჭვი მაქვს თიკაზე. ბოლო ეჭვი, აქამდე არასდროს ეჭვი არ მithქვამს და ბოლო ეჭვი. მაშასე, თქვენ მართალი ხართ?
ნიღბიანებმა მოიგეს თიკა ჯამბურია გამარჯვებული. ეს თამაში მოიგეს ნიღბოსნებმა. გილოცავთ, თამაში იყო ისეთი, როგორც ფინალს შეეფერება. შესანიშნავი თამაში, რომელიც კიდევ ერთხელ მოიგო თიკა ჯამბურიამ. შესანიშნავად ითამაშა ნიღბიანის როლი. დიდი მადლობა ყველას. შემდეგ სეზონზე შევხვდებით. მაშასე, მადლობა, ახლა გექნებათ საშუალება, რომ შეაფასოთ თამაში, პირველი ნომრიდან მოვუყვებით და ყველას გექნებათ ისევ ერთი წუთი, რომ ამ თამაშზე ისაუბროთ და ასე დავასრულებთ ამ შესანიშნავ თამაშს და შესანიშნავ მაგიდას უღრმესი მადლობა კიდევ ყველა თქვენთაგანს. იყო ყველანაირად გადასარევი თამაში, თავის გაფრთხილებებით, ამ ზღვარზე სიარულით, მეწვის ხიდებით, თავის გადაწყვეტ ყველაფრით იყო შესანიშნავი თამაში, ისეთი როგორც ფინალს ეკადრება. მაშასე, თქვენ კლავ დაიკავეთ თქვენი ადგილი, ახლა მოგეცემათ საშუალება რომ შეაფასოთ თამაში. პირველ ნომერს უსმენთ, პირველი ნომრის ერთი წუთი რომ შეაფასოთ თამაში გთხოვთ. ძალიან მაგარი იყო, მე მინდა კიდევ ერთხელ აპლოდისმენტები უთხრათ თიკას. აი ორჯერ რაღაცა გამკრა თიკაზე თამაშის განმავლობაში და აი ორი მალევეჯერ არა მეთქი. მეშვიდე ნომერი ძალიან ხშირად ბოლოს უკვე დარწმუნებული ვიყავი რომ იყო და ან მეგონა, მე ერთი მეგონა მეშვიდე ნომერი, მეორე მეგონა უკვე ბოლოს გადავიფიქრე შენზე, სანამ გავარდებოდი. მეორე მეგონა ავთო, ან მეორე ნომერი. და თიკაზე მართლა არ მეგონა, აი წიხამ ბალოტე ჩორტი ოძიცა. იმენა იჯდა, და იყურებოდა, ესო არა ღმერთო ჩემო რა, ესო ბავშვობიდან ვიცნობ. ბრავო. ვერ წარმოვიდგენდი. ანუ მე აღარც ვკითხულობ, ვინ არის თქვენი MVP თამაშის, ალბათ გასაგებია. მადლობა, ორ ნომერს მოусმინოთ შეაფასეთ თამაში. პირველ რიგში ის რომ იქამდე თუ მივაღწევდი, სადამდე თუ მივაღწიე, ვერ წარმოვიდგენდი, იმიტომ რომ ძალიან ძლიერი მოთამაშეები ტოვებდნენ და ტოვებდნენ თამაშს და მე ხო რაღაცა როგორც ჩერჩეტი ბოლომდე სასარგებლო იდიოტის როლში აღმოჩნდი, მე მგონი. თუმცა ძალიან კარგი თამაში იყო, მადლიერი ვარ იმისთვის რომ ვითამაშე თქვენთან ერთად და თიკას კონგენიალური სვლები მართლა უნდა მენახა ჩემი თვალით მე მგონი. მადლობა. სამ ნომერს უსმენთ, როგორია სამი ნომრის ემოციები საინტერესოა განსაკუთრებით რა თქმა უნდა. ნერვები მაქვს მოშლილი, არ დავმალავდა განსაკუთრებით ორ ნომერზე და 8 ნომერზე, ვისთან ერთადაც დავრჩი, მაგრამ რა თქმა უნდა თამაშია და მადლობა პროექტის ავტორებს საერთოდ აი ამ თამაშისთვის და დარწმუნებული ვარ რომ მაყურებელიც განსაკუთრებულად იქნება ჩართული ამ თამაში. მადლობა თიკას, რომელმაც მართლაც არაჩვეულებრივად ითამაშა. უბრალოდ მეორე მეგრელი ვერ მოატყუა და ხო, ნუ ერთი არ შემიძლია ის არ ვთქვა რომ მე როდესაც ვთქვი რომ ერთი ნიღბიანი დარჩა თქო, თქვენ თუ გახსოვთ თავიდან ვთქვი რომ არის 6 ნომერი აუცილებლად ნიღბიანები ერთად ხედან და ეს თაკო არ არის თქო. ანუ ნიშნავდა არა, ეს ჩემი ვერსია იყო, რასაც მივყვებოდი თავიდანვე და ის რომ მე ბოლომდე დავჭი. აი ზუსტად ის უნდა ყოფილიყო განსაზღვრელი რომ თიკა იყო, იმიტომ რომ სულ მაგაზე ვამბობდი. კიდე არ მინდა ეხლა დროს გადავაცილო. მადლობა. 4 ნომერს უსმენთ, როგორია თქვენი ემოცია? ნუ საოცარი ემოციები იყო და მადლობა ამ ემოციებისთვის. ეხლა დავმშვიდდი და მშვიდად ვზივარ. რაც შეეხება აი მინდა აღნიშნო რომ ზუსტად 4 ნომერმა რაც თქვა ეხლა ზუსტად მეც ეგრე გავიგე და მაპატიეთ 3 ნომერმა 4 მე ვარ ასე კიდე ემოციებში ვარ ზუსტად აი ესე მოხდა რომ 6 და 7 იყო მისთვის მაფიოზები და ნიღბოსნები და სწორადაც დაასახელა და სწორად მივხვდი და უბრალოდ არ დაუკვირდნენ ბოლომდე სამწუხაროდ პატიოსანი მოქალაქეები თაკოზე არასდროს არ მიფიქრია ნუ აი კეთს ვიხრით თქვენ წინაშე აი საოცრად ითამაშეთ თუმცა ვთვლი რომ აი თითოეულმა აქ მждоმა ადამიანმა საოცრად ითამაშა მადლობა 5 ნომერს უსმენთ ესე იგი პირველ რიგში უდიდესი მადლობა თითოეულ თქვენთაგანს მეორე რიგში ავთო კეთს ვიხრი შენი ინტუიციის წინაშე მესამე რიგში ვარ ძალიან ბედნიერი რომ არ მატყვილებდით არც ერთი არ ხართ მატყარები ნუ თიკას
არ ვიცი, თიკა ყოფილა ძალიან მაღალი კლასის ნიღბოსანი და მინდა ვთქვა, რომ აი საოცრად ხალისიანად გავატარე ეს წუთები და თქვენთან ერთად და დიდი მადლობა ამ თამაშისთვის, რომელიც დღეს შედგა ამ მაგიდასთან. მადლობა. მოусვინოთ 6 ნომერს რას გვეტყვი? რას გრძნობს 6 ნომერი, როგორია? სუდად ვარ. რამდენჯერ დავიცავი, ღმერთო, რამდენჯერ არ მეგონა რომ ძალიან ჩემიანი იყო და თურმე როგორ მოვტყუდი. ძალიან დიდი მადლობა ყველას პირველ რიგში, რომ მენდეთ. მომეთით საშუალება რომ მომეტყვევინათ. სიმართლე რომ გითხრათ, ალბათ იმანაც იმოქმედა, რომ ბავშვობიდან მიცნობთ და ვარ ძალიან გულწრფელი ადამიანი და უბრალოდ ალბათ ჩემგან არ ელოდებოდით. ძალიან გამიჭირდა თამაში, იმიტომ რომ სიგიჟემდე მიჭირს ტყუილის თქმა და შიგნიდან რა მჭირდა, რომ იცოდეთ, ალბათ პულსზეც გამოჩნდება. რაღაც მომენტებში მეგონა, რომ გავითიშებოდი, გული წამივიდო და ისევ ნერვიულობდი. ალბათ კიდევ ერთი კვირა დამჭირდება, რომ ენერგიები აღვიდგინო, იმიტომ რომ მთლიანად დაცლილი ვარ. მადლობა ავთო შენ, ძალიან კაი თამაშისთვის, საინტერესო იყო და დიდი მადლობა რომ მომაგებინე. ძალიან დიდი მადლობა შენს ყველაფრის და მოკეთ ყველას დიდი მადლობა, ძალიან მაგარი იყო, არასდროს არ დამავიწყდება ეს დღე. პირველად მოვიგე სხვათა შორის ჩემ ცხოვრებაში პირველად მოვიგე რაღაცა. მადლობა. 7 ნომერს უსმენთ. კაი, მადლობა თიკას, იმიტომ რომ მართლა ისე ითამაშა, რომ აი წარმოუდგენელი იყო, რომ ამ შემთხვევაში აქ წაგვეგო, მაგრამ ჩემი პრობლემა რა იყო, იცით ხო, რეალურად აი ნიღბოსანის თამაში არ შემიძლია, იმიტომ რომ მართლა ძალიან მიჭირს ტყუილის თქმა და აი რაღაცაირად თავს ვაჟერებდი კი არა, ეგრე მჯეროდა, რომ მოქალაქე ვიყავი და არ ვიყავი ნიღბოსანი, ძალიან რთული იყო. რეალურად ძალიან არ მინდოდა ნიღბოსანი რომ ამომივიდა და პირველი ალბათ მაგ ემოციებზე ვიფიქრე, ხო არ შემეტყვა თქო, იმიტომ რომ იმდენად არ მინდოდა ნიღბოსნობა, რომ აი თუ თქვა შემეტყვა და პირველმა ნომერმა მე რო თქვა რომ რაღაცეები შევამჩნიო, მაგ შემთხვევაში ვფიქრე რომ შეიძლება უკვე ჩემზე წამოიღოს თქო ეჭვი თქო და პირველი რა თქმა უნდა ის არ გავაგდეთ, იმიტომ რომ ჩვენ კი გქონდა აქ დისკუსია ვინ უნდა ყოფილიყო და პირველი გავაგდეთ მე-9 ნომერი, იმიტომ რომ იმანაც რაღაცნაირად შემომხედა, მაგრამ ეგ არ დააფიქსირა, ესე მკაფიოდ და ამიტომ ვფიქრე რომ ჯობდა მისი პირველ ჯერზე მოშორება, მაგრამ ძალიან კაი თამაში იყო. მადლობა ამისთვის, კარგი გამოცდილება მივიღე და ძალიან კარგია რომ აქ ვართ ყველანი ერთად. მადლობა. რას გვეტყვის 8 ნომერი? ბოდის მოიხდით 8 ნომერი. ძალიან ბევრ ბოდის გიხდით, იმიტომ რომ მე თვითონაც არ ვიცი, შოკში ვარ. თიკა იმდენად არ მეგონა ნიღბოსანი, რომ 100%, თითქმის 100%-ით ვიყავი დარწმუნებული, რომ ის იყო პატიოსანი მოქალაქე და რა თქმა უნდა, საოცრად ითამაშა და ტაში თიკა ჯამბურიას არა უშავს. მაინც ძალიან კარგი თამაში გამოგვივიდა, ძალიან დიდი მადლობა რომ მომეცით ამის საშუალება. დღეს გამოვიდა რომ ჩემმა ინტუიციამ, ასე ვთქვათ, ცოტა მიმტყუნდა, თუმცა მე-7-ზე გავარტყი ასე ვთქვათ. არა უშავს. გილოცავთ ნიღბოსნები. მადლობა. და 9 ნომერი გიორგი გაგლოევი გახსნის თამაშს. მოусვინოთ 9 ნომერს. როგორი იყო 9 ნომრის თვალებით დანახული ეს თამაში? აი მარტივად ვიტყვი რა, აი მაგრად გამიყდა. ჯერი ის რომ მოიგო ნიღბოსნებმა. მე ძალიან მემორი უფრო მეტად ის გამიტყდა რომ არ მომეცა საშუალება რომ მეთამაშა. ხო, ძალიან ცუდია. მე მესამე ხო ისე გავხედე მე-7 ნომერს რომ იმის თვალები მეთქი რაღაცა ისე მიყურებს, მაგრამ მოუწვი რომ რაღაცა ცუდად მიყურებდა. სიმართლე რო გითხრათ, რომ გამაგდეს და გავედი, ეგრევე კულისებში ვთქვი და ერთ-ერთი მაფიოზი მივხვდი. მე რო ერთი წრე ყოფილიყავი ეგრევე და მე მივხვდი რომ ერთ-ერთი იყო 6 ნომერი, მეთქი 3 ნომერი ჩამოთვალეს, უბრალოდ ნუ ერთ-ერთს გავარტყი. ცუდია ხო, როცა ესე პირველი ტოვებ, დარწმუნებული ვარ 1-4-5 ადამიანს მე ვეგონე მაფიოზი თავიდანვე. კი, ისე მიყურებდით რომ მე ამას ვგრძნობდი. და აი მაფიოს შეეშალა, პირველივე არ უნდა გავეგდე მე, იმიტომ რომ ისედაც გამაგდებდნენ უკვე ისე მიყურებდნენ. მადლობა. მადლობა, ყველას დიდი მადლობა. მინდა გითხრათ რომ თამაში შედგა, ფინალი შედგა, ამისთვის ძალიან დიდი მადლობა. სეზონის საუკეთესო მოთამაშე მივესალმოთ კიდევ ერთხელ თიკა ჯამბურია. კი ბატონო, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. ჩვენ შემდეგ სეზონში კვლავ შევხვდებით ერთმანეთს აუცილებლად. დროებით. შემოხედავდი პატარა გავიჭირდა არა
Thank you.